Salmebit chemo megobrebot, aros arxis stumrebot, aros arxis gamomtserebo, tven vimqopebit da aros arxe, me da tken da tkentvis gaishleba, karti, taros karti, runebit. Ra aris runebi? Runebi es aris shamanebis mogonili simboloebi, romlidats knidren formulebs. Es formulebi iqo, magetat sheqarebulis dabruneba, simdidris mozidva, gamarjveba omebshi. Moțina am de geze gamarjuba, viracis damorcileba, mogret ai avela perse, avela perse, razedat am formulas și adgenen, da, im formulas, este gimisemen zalas, nu radkma unde, ce în șivie este, zalis micemat, dar ați uprost am sa damias, uprost mokmedepses, tu ars am sa armokmedeps, este gim tu adamias, am surunebis, mokmedepis. Mașin izgadasem smas energia zalas amușaudeba es runa, magram tu arts ams, mașin arts imușaubs kholot ikneba rogorc nu ragatsa tsarzera da morcha, nakhet, nakhet rogoria, sul 24-ia aseti runa. Ai ak magaita da aseti runa, kheda, ai nakhet kidev ak saetot 4 runa tseria, ai. Ai es ertgvari formula. Titon es arkani aris mesami arkani da nishnavs gamarjvebas. Gamarjvebas, anu shesabamisat ai runebis ai es simbolo es tanqoba nishnavs gamarjvebas. Gamoizeret taros arxi rom ar gamokchet ai aseti saintereso informatsiebi. Da darchit momqevit miquret misminet. Chvem saubrobt iblisis tveze. Rogor khedavs ai es taro runebis simboloebit. Iblisis tves, tkventan mimartebashi. Sul arsebobs 24 runa da formulebi ki aris zalyan mravalnairi. Adgenen am formulebs, am runebit da akhdenen ertgvar zemokmedebas adamianebze, situatsiebze. Kargit chemo kargebo, ese igi, davitsqot iblisis tve. Rogor khedavs iblisis tves, tkventan mimartebashi, tken sinashia taro runebit. Iblisis tve, tkventan mimartebashi, meksi arkani chans. Meksi arkani, es aris eksianis tasebi. Eksianis tasebi, titkos ragatsa tsarsulshi moiazreba. Tsarsulshi, ragatsa mtavdeba tken tskhovrebashi, itsit ragatsa an mogoneba, mogoneba tsarsulis ragatsa tkbili mogoneba, itsit ragats ai eseti, rats tsarsulshi iqo. Darat zehla araris. Das vata shoris gulik tsqdebat. Vnakhot aba randenatari perspektiva rom ai es ragatsa mogoneba isev datrialdes ase vtkvat tken tskhovrebashi randenat gakvt perspektiva. Aris amisi perspektiva. Amashe khedet samianis tasebi. Ese igi amovida eksianis tasebi da shesabamisi runebit tseria ak. Me jer ar vitsi am runeb. Zogiertis vitsi mishnelobat. Zogi bevris ar vitsi. Magram ai magetat bergana iera eseni vici kho moglet ai nakhet samianis tasebi es ari gamarjveba akats aris runebis ai eseti formula gamarjveba anu nakhet tsarsulis tkveni nostalgia ragats urtiertoba tu ragats sheileba urtiertobats iqos sheileba sheqvarebuli iqos dapauzebuli urtiertoba iqos ubraut da otsneba kondet ragatsne ise sherigeba ise dabruneba anda kidev ragatsa tsarsulis kargi mogonebebi ragatsa tsarmatebuli mogonebebi romelits ekhla ar gakt da genatrebat amis dabruneba shansi gakt qol shemtkhovashi rom daibrunot ai shansebi gakt. Akaris 4 simbolo. Amas mere gavarchev. Iblisis tve, tkventan mimartebashi, piradi urtiertoba, nakhot. Iblisis tve da piradi urtiertoba tkveni, nakhot. Piradi sagitkhebi. Piradi sagitkhebi, diakh, randomentats tkveni piradi sagitkhebi mouzesrigebelia da es gaghelvebt. Es gaghelvebt, anu archevani ver gagiketebiat. Ori adamiania tu ori mdgomareoba, ori situația. Tkven tskhovrebashi ekhla am etapze ari ori situația. Ver gagiketebet archevani. Gakhvidet tu darchet, ese iqot tu ise. Mianebot tu are situația, tavi mianebot am situațias tu, darchet am situațiași. Moklet gadadgat nabiji tu ara. Ai ragats aiseti gaurqveloba.
Akamovida, șeguare bulebi. Esa gitri eheba, șeguare buleps. Achet. Esa gitri eheba, șeguare buleps. Aia cianhat, aia set nairat. Șeguare bulebis tema. Ძალიან ისე ღრმად გამჯდარია ეს თემა, იცით, თქვენ ცხოვრებაში მოსაწესრიგებელია, როგორც ვხედავ, ეს საკითხი არის თქვენ ცხოვრებაში მოსაწესრიგებელი და მძიმე ლაიტმოტივივით გაყვება, საუნდტრეკივით, ასე ვთქვათ, გაყვება თქვენ ცხოვრებას. Მოუწესრიგებელი საკითხი, დაულაგებელი საკითხი, სულის ტკივილი, აი ამ ურთიერთობის მიმართ. Ვნახოთ ივლისის თვე და ეს ურთიერთობა როგორ ხედავს. Ხო, აი აქ ჩანხართ, როგორი ფორტუნა ნახეთ, ბედის ბორბალი და მთელი რიგი სიმბოლოებიც. Მთელი რიგი სიმბოლოებია, მთელი 24-ვე სიმბოლო, ფორტუნა, ბედის ბორბალი. Თქვენზეა დამოკიდებული ამ ბედის ბორბალს როგორ დაატრიალებთ. Თუ გინდათ სათქმელოდ დაატრიალოთ, თუ გინდათ თქვენ საწინააღმდეგოდ, მოდით აბა შევეკითხოთ ერთი. ბედის ბორბალი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ივლისის თვეში. Ჩვენ ვსაუბრობთ ივლისის თვეზე. Პირველად ვშლი ამ ტაროს. Ძალიან საინტერესო ტაროა. Სხვათაშორის რომ ჩამომივიდა გუშინ რომ გავხსენი ეს ცელოფანი მოუხსენიდა რომ შემეშინდა რომ შევხედე ისეთი ნახატებია, მაგრამ ეხლა და ეხლა ვუფიქრდები რომ საშიში კი არა და ძალიან შინაარსიანი და ძალიან საინტერესოა. აქ ჩანს ექვსიანის ეს რა არის? Ხო, რაღაცა წინააღმდეგობრიობა ჩანს, იცით? Ექვსიანის ხმლები ამოღებული. Rahat brzola chance, tkveni brzola chance, ai am piradi urtiertobis, aghdgenis tvis, tkveni konkretuli piron, chapikrebuli pironebis, dabrunebis tvis, amazi pikrobt, avadam kopurat, ai nahet, ese heba oriveskes, rogorc kalbatonebs, aseve mamakatseps. Dav nahot aba, tkveni partniori ras pikrobs andros. Raz picrops Andros roca tkven aset picrepshi khart. Nakhot raz picrops tkveni partneri. Ivlisis tves rogor khedavs. Rogor khedavs Ivlisis tves tkventan mimartebashi. Tkveni partneri chans ak aseti ragatsa. Es ra aris? Es aris khutianis kvertkhebi. Khutianis kvertkhebi tkveni part tkvens partnersa da tkven shoris aris ragats iseti sheghurigebeli tsinaagdegoba getsinaagdegebat tumtsa es imas arnishnavs rom mas survili ar aks ragatsa ragatsa ushlis khels nakhet rogori rogori nakhatia chota sashishi nakhatie kia magram itsit ra ari ai chans am adamianis es ari khutianis kvertkhebi chans am adamianis ai brzola brzola chans rom gantavisuptes ახეთ თქვენი პარტნიორის კითხვა იყო თქვენს პარტნიორზე რომ განთავისუფლდეს თქვენგან თქვენგან განთავისუფლდეს მე ესე ვფიქრობ იმიტომ რომ რაღაცა წინააღმდეგობას გიწევთ შებოჭილია შებოჭილია რაღაცა გძნობს რომ აი ამ გძნობების ზეგავლენის ქვეშ იმყოფება და აი ამ გძნობებისგან უნდა განთავისუფლება იმიტომ რომ თავს კარგად ვერ გძნობს ეხლა ნახეთ რა ხდება რაზედაც ვფიქრობთ ჩვენ იქით მიდის ჩვენი ენერგია. Ეხლა თქვენ რო ფიქრობთ თქვენს პარტნიორზე, თქვენ გონიათ ის ვერ გზნობს. Შეიძლება ის საერთოდ ცუდად იყოს, შეიძლება წნევები აწუხებდეს, გული აწუხებდეს, აი ამ თქვენი დაჟინებული ფიქრებით. Მაგი არ იფიქროთ თქვენ, რომ თქვენი ფიქრები მას არ მისდის. Თუ თქვენ სულ ფიქრობთ მასზე, წარმოიდგინეთ, რომ ის სულ ასევე გახვეულია აი ამ ფიქრების და ამ ზეგავლენის ქვეშ არის მოქცეული. Ასე რომ თქვენ თუ გიყვართ თქვენი პარტნიორი, ეცადეთ რომ რაღაცნაირად ძალიან ისეთი პოზიტიური და სიყვარული ცავსე ენერგიები გაუშვათ მის მიმართ. Თუ გიყვართ, მაგრამ თუ ხართ აგრესიულა თუ შურისძიებით ხართ და თუ რაღაცა შეიძლება ასე ავნოთ ადამიანს და ამიტომ არ დაგავიწყდეთ კიდევ ბუმერანგის პრინციპით სამყარო. Თუ თქვენ გაგზავნით პარტნიორის მიმართ უარყოფით ენერგიებს ბუმერანგის პრინციპით, გარკვეული დროის მერე დაგიბრუნდებათ იგივე. Გაურმაგებულად. Ამიტომ ეცადეთ რომ გინდა პარტნიორი იყოს, გინდა მეგობარი, გინდა ვინც არ უნდა იყოს, ეცადეთ რომ გაუგზავნოთ ყველას პოზიტიური ენერგიები, პოზიტიური ემოციები, ხო? რასაც გაგზავნით, იმას მივიღებთ. სიყვარულს გაგზავნით, სიყვარულს მიიღებთ. მობიერებას გაგზავნით, მობიერებას მიიღებთ. მოფერებას გაგზავნით, მოფერებას მიიღებთ. აგრესიას გაგზავნით, აგრესიას მიიღებთ. Ამიტომ ყოველთვის ეცადეთ რანა ბიჭებს გამთ.
ერთმა შეცდომამ შეიძლება საერთოდ ყირაზე დააყენოს თქვენი ცხოვრება. აგრესიას არავის არ ურჩევ. იმიტომ რომ აგრესია, როგორც დამანგრეველი ენერგია, ისე უბრუნდება ადამიანს. შეიძლება უცბად არა. ამანიჩინოს თავი შეიძლება თვეების მერე, წლების მერე. ისეთ დროს ასე ვთქვათ, დაგიბრუნდებათ უკან, როცა აი ძალიან არ გჭირდებათ რა. აი ამ დროს დაგასუსტებთ. ამიტომ არ გირჩევთ, რომ ვინმეს აგრესია შურისიება და ესეთი ბრძოლა გამოუცხადოთ მენტალურ დონეზე, ტელეპათიურ დონეზე. ვნახოთ აბა, ერთი როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, ისევ დაუბრუნდეთ ამას და მერე გადავიდეთ სხვა საკითხზე, იმიტომ რომ გარდა პირადი საკითხებისა არსებობს ისეთი ყოფითი პრობლემები, როგორიც არის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, ხო? ოჯახი და ასე შემდეგ. ვნახოთ ერთი როგორ ხედავთ თქვენ. ვენს ურთიერთობას როგორ ხედავს? აბა ნახოთ. აქ არის, ესე იგი, მონეტების რაინდია მოვიდა, ნახე თავისი რაღაცა ფორმულა, რომელსაც ჯერ ვერ ვკითხულობ, ამას მე შევისწავლი. ნახე როგორი ფორმულა, აი ეს არის კვერცხების რაინდი, ნუ ჩვეულებრივად როგორც ტაროს ისე ვკითხულობ. კვერცხების რაინდი, არა, უფრო სწორად მონეტების რაინდი, ეს არის ადამიანი, რომელიც აკვირდება სიტუაციას და რომელიც ნებისმიერ დროს მზად არის ნაბიჯები გადადგას. მონეტების რაინდია, დამკვირვებელია, არ ჩქარობს. და მისი ნაბიჯები, აბა ვნახოთ, მისი ნაბიჯები რამდენად მომგებიანი იქნება მისთვის. მისი ნაბიჯები რამდენად მომგებიანი იქნება მისთვის. მისი ნაბიჯები, ნახეთ, მისი ნაბიჯები აქ იქნება მომგებიანი, აქ ამოვიდა ეს რუნა ვიცი, ამას ქვია ბერკანა. მისი ნაბიჯები მომგებიანი იქნება, რაღაცას ვერ პეტავს ეს ადამიანი, არადა ამოვიდა ოთხიანის კვერთხებთან. ეს არის შეხვედრა კონკრეტულ პიროვნებასთან, შეხვედრა, გაბედვა, ნაბიჯის გადადგმა და შედგება, ასე ვთქვათ, დიალოგი, შეხვედრა და ასე შემდეგ. და ნახოთ აბა, რამდენად ჰარმონიული იქნება ეს ურთიერთობა. ესეც დავსვათ ეს შეკითხვა და გადავიდეთ სხვა საკითხზე. რამდენად ჰარმონიული იქნება ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა რამდენად ჰარმონიული იქნება? ვიღაცის განრისხებას და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. და ეცდება, ვიღაცის განრისხებას გამოიწვევს და ეცდება, რომ ჩაერიოს ამ ურთიერთობაში. და ემოციური გარღვევა ჩანს. ასე რომ ჩემოკარგებო, ქალბატონი ხართ თუ მამაკაცი, ვინც ეხლა მისმენთ, აქ ამოვიდა ემოციური გარღვევა. იმოქმედეთ ფრთხილად ამ ურთიერთობასთან. ვიღაცა იცავს ენერგეტიკული თვალსაზრისით, შეიძლება სამყარო იცავს ვიღაცის საშუალებით. მოკლედ გადავიდეთ ახლა შემდეგ საკითხზე. ჩქარობ რომ მოვასწრო. ივლისის თვეში კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ნახოთ. როგორ ჩანს თქვენთვის იშლება ტარო რუნებით. ნახოთ ივლისის თვე, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ეს რა არის? ეს ამოვიდა აქ შვიდიანის კვერთხები არის სიტუაცია, როცა ხანგრძლივი სტაგნაციის მერე რაღაც წარმატებას ახსენებს ადამიანი და რაღაცა სიმაღლეებს. სერიოზული წინააღმდეგობის მერე, სერიოზული პრობლემების მერე. ანუ ეს პრობლემები წარსულში გადადის. აკრა რუნები ჩანს, აგარ არის რუნა? არა, აქ არ ჩანს. ხო, შემდეგ თქვენი სურვილის მიღწევა, მიუხედავად ბევრი დაბრკოლებისა, მაინც აღწევთ თქვენ. და ძალიან ძალიან მაგარი არკანი ამოვიდა, მონეტების ტუზი, სიმბოლო ფეხუ. ეს არის ფინანსური გამარჯვება, ეს არის ლატარიაში გამარჯვება, ჯეკპოტის მოხსნა და ასე შემდეგ, როცა ძალიან დიდია შანსი, რომ ადამიანმა მოიგოს დიდი თანხა. მაგრამ ამასთან ერთად თქვენ უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად. იმიტომ რომ ადვილმა ფულმა იცის ძალიან ადვილი მარცხიც. ამიტომ ჭკვიანურად თუ გამოიყენებთ თქვენ ამ შანსს, მაშინ ხანგრძლივად იქნებით, აი ამ
წარმატებაში და კიდევ ერთი რჩევა. Აი ამ პერსპექტივით შემოსული წარმატება გამოიყენეთ ერთი საქმე განავითარეთ და შემდეგ შეცვალეთ კურსი. Აი ამ საქმეს უ განავითარებთ, შემდეგ ამ მოგებიდან სხვა საქმე განავითარეთ. გესმით? Ანუ შენაკადები წარმოქმნით, შემოსავლის არხები შექმნით, რომ მიიღოს რაღაცა სხვა ენერგეტიკული, ასე ვთქვათ, დატვირთვა და არ იყოს აი ესე ვთქვათ იოლი ფულის მნიშვნელობა არ ქონდეს. გესმით? Ეს გამოიყენეთ როგორც იოლი ფული, ასე ვთქვათ, რაღაცა მოგება, რაღაცა შანსი და შემდეგ ეს შანსი დაატრიალეთ და სხვა შენაკადები გახსენეთ შემოსავლის. მიხვდით ხომ, რასაც ვამბობ? Არის შანსი კარიერული წარმატება ივლისის თვეში. Ან შეიძლება იდეა გაჩნდეს ივლისის თვეში, ძალიან სარფიანი, ძალიან შემოსავლიანი, რომელიც შემდეგ მოგიტანთ კარგ შემოსავალს, სწრაფ შემოსავალს. აბა ვნახოთ. Სასწაულია, ძალიან მაგარია სხვათაშორის. Აი ამ შემოსავალზე ვსაუბრობ და ეს არის, ეს უფრო ქალბატონისთვის, ქალბატონებისთვის განსაკუთრებულად იმუშავებს ეს საკითხი. მონეტების დედოფალი ამოვიდა. ივლისის თვეში, ვისაც აქვს რაღაცა ისეთი ბიზნესი დაწყებული, წამოწყებული ქალბატონებისთვის, აი ესე წარმატებულად წარიმართება თქვენთვის და ახალი გზები იხსნება. Კიდევ დამატებით წარმატების გზები იხსნება. ეს ივლისის თვეში კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Შემდეგ ჯანმრთელობა. Ნახოთ ივლისის თვეში ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის საკითხი აქ რა ხდება? ჯანმრთელობა ბწყინვალე, შეუდარებელი. ათიანის თასებია. ისეთი სიხარული, ისეთი ენერგია ჩანს აქ, ისეთი ემოციური მხნეობა ჩანს. ამაში ხედეთ, ათიანის თასებია ბოლოს, სულიერი ზეიმი. გამარჯვება ნებისმიერ საკითხში, რომანტიკულ საკითხში, კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში, ყველაფერში აბსოლუტურად. ბწყინავს კარტი, ხო? ბწყინავს კარტი და აქ არის რუნებიც, რა თქმა უნდა, ორი რუნა ჩანს, ამას გავარჩევ, შემდეგ რა რუნებია? ეხლა ვიკი ჩავიხედავდი, მაგრამ ეს ძალიან დიდ რუნს წაგვართმევს. ხო, აი ესეთი სიტუაცია ჩანს, ათიანის თასები. Და ჩანაფიქრი ივლისის თვეში, თქვენი ჩანაფიქრი, ნახოთ, როგორ ხედავს ივლისის თვეში თქვენ ჩანაფიქრს. ივლისის თვეში თქვენ შანაფიქს ძალიან მომეწონა ეს ტარო მე. ივლისის თვეში თქვენ შანაფიქს. ივლისის თვე და თქვენი ჩანაფიქრის განხორციელება ვნახოთ. ივლისის თვეში თქვენი ჩანაფიქრის განხორციელება. ეს არის ცოტა მიჭირს გარკვევა, იმიტომ რომ პირველად ვხედავ ამას და ხო, ну ნახეთ რაღაც ესეთი სიტუაცია ჩანს. გამარჯვებისკენ მსვლელობა, ძალიან საინტერესო, ცხრიანის თასები ჩანს. კვერთხების მეფე გამოჩნდა, კვერთხების ცხრიანის თასები, ეს არის მატერიალური კეთილდღეობა. ივლისის თვე უფრო აღსანიშნავი იქნება მატერიალური კეთილდღეობით. საერთოდ ვიცი რომ ზაფხულის თვეებში ისეთი სტაგნაცია ხოლმე ბიზნესში, კარიერაში, მაგრამ თქვენთან მიმართებაში ძალიან საინტერესო პერიოდი გექნება სხვათაშორის. ივლისის თვე პირიქით თქვენთვის იმუშავებს თქვენ ჩანაფიქრთან მიმართებაში. აქ ჩანს კვერთხების მეფე, წარმატება, სიხარული, ახალი სამსახური, დაწინაურება შეიძლება მოხდეს, ახალი საქმის ძალიან კარგად სარფიანად განვითარება. Ну, а к შემიძლია ესეთი რამდენიმე არკანი ამოვარჩიო, როგორც წარმატებული არკანები. А ეს ორი არკანი ძალიან კარგია, როგორც ფორმულა. ივლისის თვესთან დაკავშირებით და თქვენი ჩანაფიქრი. Да, აქ იყო კიდევ ათიანის თასები, სასწაული. ერთი წუთი დავძებნი. Ეს კარტი, შევადგინე პროგრამა. Раз დღეს ამოვიდა კარტებიდან.
irupanti, samianis tasi, da, kvetrebis mepe. Kvetrebis mepe, da, zina urebat, insula, didi nabicebi, didi armat eba, didi siharuli. Ivlisist fest, da, ivlisist fizgada sahedita, drazit eba, ivlisist feshi, tkveni chana pikri, hvela situacija, aia set nairat chans. Ciredit alkesha dinebebit, ciredit negativismit. Magram mainz ptkhilat iqavit, imito ro shansi gakt ragatsa didi perspektivis, puladi mogebis. Da ak iqavit ptkhilat, ak gaitvalisinet, rats upro didia tsarmateba, upro mzlavria, ase vtkat negativuri zalebis gaaktivureba, kho gesmit. Da amito man ptkhilat iqavt, gauptkhidit am tsarmatebas. Madloba utkharit samqaros, madloba. Da ase ganakzet tskhovreba. Didi madloba rom iqavit chemtan ertat, didi madloba rom miiget monatsileoba am chemi akhali taros. Gashlashi, sajerot gashlashi, me momezona estaro da, gamokhatit aba tkveni shtabeshtileba, mogezonat tu ara, saintereso ara tkma unda. Es marto chemi arxi ar aris, es ari tkveni arxits. Da tkven sruli upleba gakt, rom dazerot tkveni shtabeshtileba. Didi madloba rom iqavit chemtan ertat, rom momqevit tavidan bolomde. Vinc itzers taros arxs, visats gamoqerili aqs. Gamokhatit tkveni madlireba videos kvemot da like-et. Tkveni madlireba chemtvis zalyan mishnelovania tarostvis piradat tkventvis da taros samqaros taros arxis tsarmateba gamitarebistvis rats shekhveba personalura taros kartis garsis surveltatvis shegaxsenebt chems telefonis nomers 599577343 vimeoreb 599577343 Da, mireket, da, mimesiget, da, utkat dros saati, da, tkventvis gavshalot, taro, tkventsave, shegitkhvebze, tkvenive, chartulobit. WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi. Romel aplikatsiashi sknebat. Da, utkat dros saati, da, gavshalot, tkventvis. Taro. Ase gvekhmareba taro. Ai, ravitsi, rogorc rogorc shlikhome personalura taros kartis mishnelobebi, kho gvekhmareba. Mșuit debit, țnar debit, zogi informația rezonie de bazogi, ararat, m-am dat într-o esageară, gașlada, garantia servicile, mi-am rompt, când nu-i mărte bași ahte, bai se tu ești informația. Magram personalul, rat, aros gardis, gașlis, dros, rat, m-am dat într-o medi șansi, rom rezonie de bazogi, când nu-i mărte bași de ahte. Când am informația, bidi knebit, gaptele boli, anu și iar, dacă boli, dam și de boli, da, aveți ca o nasoră boli, da, pe la nairat, zat. Მოსაუდნელ სიტუაციებთან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.